გამარჯობა, თქვენ უყურებთ რიტაგორას ვიდეოს, მე დათოლო ჟაინძე ვარ და დღეს მინდა გესაუბროთ კინოზე. უფრო სწორად იმაზე, თუ როგორ შევისწავლოთ კინო შედარებით იაფად. დღეს კინოს წარმოება ბევრად უფრო იაფი ჩდება, ვიდრე მთელი კინოს ისტორიაში. ამის თავარი მიზეზი არის ის, რომ ინსტრუმენტები, რომლითაც იღებთ კინოს, გაცილებით უფრო იაფია. გაიზარდა იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც ზოგადად იღებენ კინოს და ასევე იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც გვასწავლიან ამ ხელოვნების თუ ხელობის შესახებ. ერთ-ერთი ადგილი, სადაც ყველაზე მეტი ინფორმაციის მიღება შეიძლება ამ მიმართულებით, არის YouTube. თვეების და პრინციპში წლების განმავლობაში ვაგროვებდი სხვადასხვა არხებს ამ მიმართულებით და გადავწყვიტე გამეზიარებინა უბრალოდ ისინი თქვენთვის. თუმცა იმას ვიტყვი, რომ ახლა ეს არხები ჩვენთვის საინტერესოა, მაგრამ არ გამორიცხავ იმას, რომ შეიძლება უფრო საინტერესო არხებიც იყოს და ამიტომ შეგიძლიათ დატოვოთ კომენტარებში ის არხები, რომლებიც თქვენიც და თვით რომ ყველაზე საინტერესოა ამ მიმართულებით. აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს არის უფრო მოყვარული რეჟისორებისთვის, დამწყები რეჟისორებისთვის და აქვე მინდა სიტყვა ფილმეიკერებისთვის ვიხმა, რომ ანუ ფილმეიკერებისთვის ის არ არის აუცილებელი, ხო, თქვენ პირდაპირ შედევრი გადაიღოთ, შეიძლება ვიდეოც კი გადაიღოთ და ეს ფილმეიკერებად ჩაკეთვალოს, ანუ მოკლე ფილმი გადაიღოთ. მოკლედ იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამ სფეროთი დაინტერესებულები არიან და დამწყებ ეტაპზე იმყოფებიან. აქვე გეტყვით, რომ რიგითობას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. პირველი არხი, რომელზეც მინდა გესაუბროთ, არის ჯასტინ ოდიშოს არხი. ეს პრინციპში ერთ-ერთი პირველი YouTube არხი, რომელიც მე პირადად გავიცანი, ასე ვთქვათ, subscription გავუკეთე. მონტაჟის მიმართულებით არის მეტწილად ეს არხი და აქვე უნდა ითქვას, რომ თუ თქვენ მონტაჟის საერთოდ არ იცით, ჯერ ალბათ უნდა ნახოთ სხვა ტუტორიალები, რომლებიც ადაბეს გასწავლიან ამ მიმართულებით და შემდეგ უკვე შეგიძლიათ ჯასტინ ოდიშოს არხის გამოწერა. ჯასტინ ოდიშოს არხს მე დავახასიათებდი არხად, რომელიც გასწავლით, აი, პოსტ დამწყებ პერიოდის შემდეგ არის მონტაჟი. Adobe Premiere-ს იყენებს მეტწილად ეს ადამიანი, ამიტომ თუ თქვენ Premiere-ში ამონტაჟებთ, ძალიან გამოგადგებათ. აქ სხვადასხვა ტიპის ვიდეოებს შეხვდებით, თუმცა მეტწილად არის ესეთ ვიდეოები, როგორ დავადოთ ტექსტი ვიდეოს, როგორ გავაკეთოთ ასე ეგრეთ წოდებული ტრანზიშნები ამ გადასხვა ვიდეოში და აი ამ მიმართულებით უფრო მეტად სხვადასხვა ეფექტებს. აქვე გეტყვით, რომ ის არხები, რომლებზეც დღეს საუბრობ, მეტწილად არის პრაქტიკული მნიშვნელობის, არა თეორიული, არამედ პრაქტიკული. თუმცა ჯასტინ ოდიშოს შემთხვევაში ის ასევე გირჩევთ რჩევებს იძლევა იმ წიგნებზე, რომლებიც შეგიძლია წაიკითხოთ მონტაჟის მიმართულებით. კიდევ ერთი არხი მონტაჟის მიმართულებით, რომელიც მინდა გაგიზიაროთ, არის This Guy Edits, ანუ ეს ბიჭი ამონტაჟებს, ან ეს მამაკაცი ამონტაჟებს. სახელიდან გამომდინარე, მეტწილად მიხვდებით, რომ მეტწილად მონტაჟზე არის ამ ადამიანის არხზე ვიდეოებში საუბარი. თუმცა საინტერესოა ის, რომ აი თავიდან მე ვთქვი, რომ ძირითადად პრაქტიკული ხასიათის ვიდეოებს მოგცემთ, პრაქტიკულ ცოდნას რომელსაც იძლევა. მაგრამ ეს ის არხია საინტერესო შემთხვევა, იმიტომ რომ რაღაც ზღვარზე არის თეორიულ და პრაქტიკულ შორის. ანუ ის გამოარჩევს ამ არხს, რომ ეს ადამიანი ლაპარაკობს საკმაოდ ღრმად მონტაჟის თეორიაზე. მაგრამ ამ თეორიაზე ლაპარაკობს ისე და ანუ ამ თეორიის გადმოცემით ის ასევე ძალიან პრაქტიკულ ამოცანებს, კი არა, და რჩევებს გაძლევთ და კარგ მაგალითებს იძლევა. აი მაგალითად შეიძლება ესეთ ვიდეო ჰქონდეს, უფრო სწორად აქვს, სადაც თქვენ სიტყვაზე იწერთ დიალოგს ორ ადამიანს შორის ვიდეოს და როგორ უნდა გააკეთოთ გადასვლა აი ამ ლაპარაკის დროს, როგორ გადავიდეს ეს გადასვლა, როგორ მოხდეს გადასვლა ტრანზიშენი, ასე ვთქვათ, ბუნებრივად, თუნდაც იგივე ხმის შეყვანით. ანუ ის ამ თეორიას გიხსნით და თქვენ უკვე შემდეგ პრაქტიკულ რჩევასაც იღებთ ამ ყველაფრისგან. საკმაოდ გამორჩეული არხია, განსხვავებული არხია იმ არხებს შორის, რომელზეც ვილაპარაკე და ვილაპარაკებ ვიდეოში, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ვიდეო ნამდვილად ყურადღების ღირსია, უფრო სწორად არხი. შემდეგი არხი, რომელსაც მინდა ვისაუბრო, არის Film Riot-ი. ეს არის განსხვავებული არხი და რამდენიმე მიზეზია. ერთი ის, რომ რამდენიმე ადამიანი მუშაობს ამ არხზე და წლების განმავლობაში მუშაობენ და საკმაოდ ხშირად დებენ ვიდეოებს, ამიტომ მე არც მაქვს პრინციპში ყველა ვიდეო იმდენად დიდი არის ეს არხი და იმდენად დიდი მასალაა, რომ არ მინახავს ყველა ვიდეო. და მეორე ის, რაც განასხვავებს, არის უფრო სწორად ის, უნდა ითქვას, რომ ყველა მიმართულებით აქვთ გადაღების ხრივ, აქვთ განათება, აქვთ მონტაჟზე საუბარი. თუმცა ყველაზე საინტერესო და ალბათ ის, რაც განასხვავებს ამ არხს, არის ის, რომ აქ არის ლაპარაკი ეგრეთ წოდებულ DIY-ზე, ანუ do it yourself, გააკეთე შენ თვითონ.
რას გულისხმობს ეს, რომ ეს ადამიანები გასწავლიან რაღაცებს, რომელიც ისეთ რაღაცებს გაკეთებას, რომელიც ძალიან ბევრ ფულს გიზოგავთ. მაგალითისათვის, როგორ გავაკეთოთ განათება, ბევრად უფრო იაფად და არ გამოვიწეროთ სიტყვაზე Amazon-იდან ან მაღაზიაში არ ვიყიდოთ და პირდაპირ მნიშვნელობით ზოგჯერ არის 10 ჯერ უფრო იაფი ასე თქვენით გაკეთება რაღაცის, ვიდრე ყიდვა იქნებოდა. ამიტომ მე ვფიქრობ ამ მიმართულებით არის ყველაზე საინტერესო იმ არხებს შორის, რომელსაც დღეს ვლაპარაკობ და მე ვფიქრობ, რომ ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია კინოთ, აუცილებლად უნდა გამოიწოს კინო წარმოებით, უბრალოდ აუცილებლად უნდა გამოიწოს ეს არხი. DSLR გაიდი უნდა ვახსენო, არხი, რომლის ავტორიც მეტწილად ლაპარაკობს DSLR-ებზე, DSLR ტიპის აპარატებზე. და ეს არის არხი, სადაც უფრო მეტი ფოკუსი არის გადაღებაზე. და ისევ და ისევ აი ამ ტიპის აპარატებით გადაღებაზე. ამ არხზე ეს ადამიანი გვიზიარებს თავის გამოცდილებას, მას ასევე აქვს თავისი მოკლე ფილმები მოყანილი მაგალითებად. და დროთა განმავლობაში ის ანახლებს და უფრო მეტად ამატებს ამ ფილმებს და პრინციპში მაყურებელს შეუძლია მასთან ერთად გაიზარდოს და გაიაროს განვითარების სხვადასხვა ეტაპები. საკმაოდ საინტერესო არხია მოკლედ და განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, რომლებიც თავის ფილმებს მეტწილად DSLR აპარატებით იღებენ. ადამიანები, რომლებიც კინო გადაღებებით ან ვიდეო გადაღებებით არიან დაკავებულები, ალბათ დამეთანხმებიან იმაში, რომ ხმა არანაკლებ მნიშვნელოვანია გამოსახულებაზე. ზოგიერთ შემთხვევაში კიდე შეიძლება უფრო მნიშვნელოვანიც. პრინციპში რო დაფიქრდეთ, შეიძლება გამოსახულება აიტანო, მაგრამ ცუდ ხმას ძალიან რთულად თუ აიტან ადამიანი. თუ გადაწყვიტოთ რომ YouTube-ზე ისწავლოთ კინოს ან ვიდეოს გადაღება, ისეთი არხი გამოგადგებათ, სადაც საუბარი იქნება საუნდზე, ანუ ხმაზე. და ერთ-ერთი ესეთი საინტერესო და ყველაზე კარგი არხი არის ჩვენ გამოცდილებით კერტის ჯადის არხი, სადაც ეს ადამიანი აკეთებს რეცენზიებს სხვადასხვა პროდუქტებზე. თუმცა ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს აუდიო პროდუქციას და ამ მიმართულებით ალბათ ნიშურიც არის. საინტერესოა ის, რომ ეს ადამიანი საუბრობს სხვადასხვა ტიპის მოწყობილობებზე, მიქსერები იქნება ეს თუ მიკროფონები და სხვადასხვა ტიპის მიმართულებით, ფასის მიმართულებითაც, ანუ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ძალიან ძუვით ფას მიკროფონს განიხილავდეს და ამავდროულად ლაპარაკობდეს უფრო ბევრად უფრო იაფიან მიკროფონზე. საბოლოო ჯამში შეიძლება ისეც გამოვიდეს ხოლმე, რომ ხშირად არის ხოლმე, რომ არ ღირს იმდენის გადახდა ძალიან ძვირ მიკროფონში, რამდენიც შედარებით უფრო იაფად შეიძლება გამოგვიდეთ და ბევრად ცუდი ხარისხი არ გქონდეთ, ასე ვთქვათ. ამიტომ ეს ადამიანი ამ მიმართულებით ძალიან კარგ ჩევებს იძლევა და ამავდროულად ის ასევე პრაქტიკულ ჩევებს გვაძლევს იმ მხრივ, რომ გვიხსნის რომელი მიკროფონი არის ჩვენთვის ყველაზე კარგი, ანუ რომელი მიკროფონი უფრო გამოგადგება რაღაც კონკრეტულ ვიდეოს გადაღებისას, რომელი მიქსერი გამოგადგება და ასე შემდეგ და როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს ყველაფერი სწორად. ამიტომ ფიქრობ ეს არხი არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო საუნდის მიმართულებით. და ერთი არხი, რომელიც ძალიან დიდ რესურსს წარმოადგენს, არის Cinecom.net-ი. და ეს ასევე ის არხია, რომელსაც რამდენიმე ადამიანი მუშაობს, პრინციპში კომპანიასავით არის და ძალიან ბევრი ვიდეო არის, პრაქტიკულად ყოველდღე იდება რაღაც ახალი. და ეს არ არის ისევ და ისევ ნიშური არხი, ანუ სხვადასხვა მიმართულებით აკეთებენ ვიდეოებს, იქნება ეს განათება, გადაღება თუ სპეცეფექტები. სპეცეფექტები არის საინტერესო ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ამ ვიდეოებს შორის, უბრალოდ არხებს შორის, რომელზეც ვლაპარაკობდი, ის არხი, რომელიც უფრო მეტად კონცენტრირდება სპეცეფექტებზე, არის ეს არხი. სპეცეფექტებში გულისხმობ სხვადასხვა რაღაცეებს, რომელიც მიიღწევა მწვანე ეკრანის ფონზე და შემდეგ მონტაჟის დროსაც. და როგორც უკვე ვთქვი, ბევრი საინტერესო ვიდეო ამ არხის შემთხვევაში, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რუბრიკა ჩემთვის არის სახალისო რუბრიკა, არის პრინციპში ყველაზე სახალისო რუბრიკა იმ არხებს შორის, რომელსაც დღეს ვლაპარაკობ, არის Copycat Friday ქვია. ანუ ამ რუბრიკაში ეს ადამიანები აკეთებენ ესეთ რაღაცას, იღებენ ცნობილ კლიპს ან რაღაც ვიდეოს ან ეპიზოდს რაღაც ფილმიდან და მას აკოპირებენ მთლიანად გადაღების ხრივ, ან როგორ უნდა გადაიღო ეს ყველაფერი ისე, რომ და შემდეგ დაამონტაჟო, რომ აბსოლუტურად იდენტური იყოს იმ ცნობილი რაღაცა მომენტის. და მე ვფიქრობ, რომ ეს საკმაოდ კარგი გასართობი, გარდა იმისა, რომ რაღაც პრაქტიკულ რაღაცებს გასწავლის, კარგი გასართობი არის. აი მაგალითად, თუ თქვენ გიდათ აი Ariana Grande-ს კლიპის ეფექტის გამეორება, შეგიძლიათ ჩაუშვით ერთ-ერთ ვიდეოს და ისწავლოთ ამის კოპირება. და ყველა საინტერესო ის არის, რომ ის ვიდეოები, რომლებიც თავიდან გეჩვენებათ, რომ საკმაოდ რთული არის გასაკეთებლად,
ამ ტუტორიალების მაგალითზე ჩანს, რომ საკმაოდ ხშირად საკმაოდ მარტივია. მოკლედ საინტერესო არხია, სხვა თუ არაფერი კაი გასართობია. გარდა იმისა, რომ კინო თუ ვიდეო წარმოებისას ძალიან მნიშვნელოვანია გადაღება და შემდეგ უკვე მონტაჟი, ალბათ დამეთანხმებით, რომ საკმაოდ მნიშვნელოვან როლს ასევე ტიტრები თამაშობენ. ტიტრები თუ წარწერები. ამ ხრივ ძალიან კარგია არხი, რომელსაც ქვია Motion Era Tutorials და ამ არხზე საკმაოდ ლამას, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ესთეტიურ და კარგ მაგალითებს არა მარტო გვაჩვენებენ, არამედ გვასწავლიან, როგორ გავაკეთოთ. რაც თავარია, საკმაოდ მოკლედ, ხარტად და მარტივად ახსნილია ამ ვიდეოებში ეს ყველაფერი და მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო არხია იმ არხებს შორის, რომელზე დღეს ვისაუბრებ. არსებობს ეგეთ შეხედულება, რომ ვიდეო კამერა თამაშობს მთავარ როლს კარგი გამოსახულების მისაღწევად. რაღაც სიმართლე შეიძლება სიმართლის მარცვალი ამ ყველაფერში იყოს, მაგრამ ვფიქრობ, უფრო მნიშვნელოვანი არის განათება. Ну, в любом случае, არანაკლებ მნიშვნელოვანი. განათება, რომელსაც ვიყენებთ გადაღების დროს, ანუ უბრალოდ როგორ ვიყენებთ ამ განათებას. ამიტომ, როდესაც ვწავლობთ კინოს ან ვიდეო გადაღებას, აუცილებელია ეს სფერო კარგად გვესმოდეს. არხი, რომელიც ამ მიმართულებით ავირჩია, არის საინტერესო, იმ მხრივ, რომ ჯერთი ნიშურია და მეტწილად კონცენტრირდება ამ თემაზე, მაგრამ საინტერესო ასევე ის, რომ მის წარმომადგენლები, ამ არხის წარმომადგენლები არიან იმ კომპანიის წარმომადგენლები, რომლებიც თავად აწარმოებენ, ხვილი წარმოებელი არის განათების. თუმცა აქ უნდა ითქვას, რომ აქ სარეკლამო პოსტებს ნაკლებად შევხვდებით, სარეკლამო ვიდეოებს შევხვდებით, ნუ ირიბი რეკლამა არის, რა თქმა უნდა, ის რომ არც ქვია ამ კომპანიის სახელი, თუმცა საინტერესო არხია და ძალიან მდიდარი არხი არის ამ მიმართულებით. საკმაოდ შემოქმედებითად უდგებიან ამ ყველაფერს და შემოქმედებით განათებას, შემოქმედებითად ასწავლიან განათებასთან მოპყრობას. არის სხვადასხვა ვიდეოები ამ მიმართულებით და რამდენიმეს გახსენება შემიძლია, მაგალითად ერთ-ერთი არის, როგორ მივახციოთ უფრო მეტად კინემატიურ გამოსახულებას ჩვენ ვიდეოებში. მეორე ვიდეო მაგალითად არის ისეთ ვიდეო, სადაც ისინი საუბრობენ რაღაც საგნებზე, რომელიც ჩვენს ხელს შეიძლება იყოს თუნდაც სახლის პირობებში და რომლის გამოყენება ძალიან შემოქმედებითად შეგვიძლია, მაგალითად იგივე ჟალუზი, რომელიც შეიძლება რაღაც ბუნებრივ ბარიერად გამოვიყენოთ საინტერესო გამოსახულების მისაღწევად და მოკლედ ისეთ რაღაცებს, ისეთ რჩევებს გვაძლევენ, რომლებიც არ საჭიროებენ რაღაც დამატებითი ფულის ხარჯვას ან რაღაცა სპეციალური აპარატურის გამოწერას. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს არხი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იმ არხებს შორის, რომელიც დღეს განვიხილე და შეგიძლიათ გაეცნოთ ამ არხს და მე ვფიქრობ, თუ რამდენიმე ვიდეოს ნახავთ, აუცილებლად გამოიწერთ მას. მოკლედ ასე გამოიყურებოდა ის არხები, რომელიც გაზიარებას მინდოდა დღევანდელ ვიდეოში. თუ თქვენ გაქვთ საინტერესო არხები, გაგვიზიარეთ ისინი კომენტარებში და აუცილებლად გავეცნობით. აქვე თუ არ გაქვთ გამოწერილი ტეგორას არხი და ეს ვიდეო და ზოგადად ის ვიდეოები, რომლებსაც ვაკეთებთ, მოგწონთ, გამოიწერეთ ტეგორას არხი. მე კი გემშვიდობებით და დროებით.